აკაკი წერტლის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიას შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმის გაფორმების ცერემონიას უნივერსიტეტის რექტორები, აკაკი წერტლის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები და ლექტორები ესწრებოდნენ. ძალიან მნიშვნელოვანი შეთანხმების მიღწევა მოხდა აკაკი წერტლის სახელმწიფო უნივერსიტეტსა და შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიას შორის. რაც გაფორმდა კიდეც მემორანდუმით. მემორანდუმი, რა თქმა უნდა, ზოგადი კეთილინების გამოხატვა არის თანამშრომლობასთან დაკავშირებით, მაგრამ ჩვენ უკვე ზეპირებულ ლაპარაკების ფორმატში ბევრს არ იკეთო სამომავლო თანამშრომლობაზე შევთანხმდით. იქნება ერთობლივი კვლევები, იქნება სტუდენტთა ურთიერთგაცვლა, ღია ლექციები, დაშვება როგორც საარქივო მასალებზე, ასევე საბიბლიოთეკო სივრცეზე და ასე შემდეგ. შეხვედრაზე შინაგან საქმეთა სამინისტროს არქივში მომზადებული დოკუმენტური ფილმის ჩვენება მოეწყო, რომელიც 1956 წლის 9 მარტის მოვლენების ოფიციალურ ქრონიკას ეძღვნება. ფილმში გამოყენებულია თვით მხილველთა მოგონებები, საიდუმლო შიფრ-ტელეგრამები, 9 მარტის შემდგომ რეპრესიების, სისხლის სამართლის საქმე, მე-11 კლასელი ლიდერების, გამსახურდიას მერაბ კოსტავასა და სხვათა მიმართ, დაჭრილებისა და გარდაცვლილების სიები და უნიკალური ფოტო დოკუმენტური მასალა. შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიამ და აკაკი წერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტმა დღეს გააფორმეს მემორანდუმი, რომელიც იძლევა საშუალებას ამ ორ უმაღლეს სასწავლებელს შორის მოხდეს მრავალმხრივი თანამშრომლობა, როგორც გასულითი პროგრამების, ასევე პროფესორ მასწავლებლების, ასე ვთქვათ, ერთმანეთთან მივლინების, სტუდენტების გაცვლის, სხვადასხვა მეთოდოლოგიაზე ერთობლივი მუშაობის, გამოცემების, კვლევების წარმოების კუთხით და ეს კიდევ უფრო აღრმავებს თანამშრომლობას იმ უწყებებს შორის, რომელსაც ძალიან დიდი მნიშვნელოვანი როლი აკისრია ქვეყნის წინაშე, რომ აღუზარდოს პროფესიონალი კადრები განსაკუთრებით იურიდიული სფეროს მიმართულებით.